მოგესალმებით, იაჭიზე. ლეიბორისტული პარტიის ლიდერის ვაჟმა ბექან ათელაშვილმა რამდენიმე დღის წინ რჩეულს ხელი სთხოვა, მოგვიანებით კი მათ ქორწინება ოფიციალურად დააკანონეს. Მოკრძალებული ხელმოწერაც შედგა, ასე აღწერა ბექას დედამ ცერემონიალი და შვილისა და რძლის ფოტოები სოციალურ ქსელში გააზიარა. შალვან ათელაშვილის რძალი ნატალი თოდაძეა, ცნობილი პოლიტიკოსის რძალმა მეუღლესა და ნათელაშვილების ოჯახზე თბილისელებთან ისაუბრა. ბექამ გაცნობიდან ძალიან მალე ჩემში იმდენად დიდი ნდობა დაიმსახურა, რომ შეუძლებელი იყო მის მშობლებზეც უზომოდ კარგი წარმოდგენა არ შემქმნოდა. საყვარელი ადამიანის მშობლების გაცნობის პროცესს, რომ თან ნერვიულობა ახლავს, ეს ძალიან ბუნებრივი მგონია. ალბათ ამ დროს ყველა ნერვიულობს და გამონაკლისი არც მევყოფილ ვარ, თუმცა ბატონი შალვა არაჩვეულებრივი, ძალიან მეგობრული, მხიარული, ხალისიანი და თბილი ადამიანია, რომელსაც კარგი იუმორის გრძნობა აქვს. საერთოდ ბექას მშობლები ძალიან მეგობრულები არიან და კარგად ესმით შვილის, ამიტომ მგონია, რომ ჩვენს კარგი ურთიერთობა გვექნება, ამბობს ნატალი მეუღლის მშობლებზე. დღესულ ეს იყო მომავალ ვიდეომდე, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. Thank you.